ბორჯომში მეორე დღეა ტყის ხანძარზე ბრძვიან ხანძრის ლიკვიდაცია საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის მეხანძრე მაშველობით ცდილობენ. სალიკვიდაციო სამუშაოებში ჩართულია ვერტმფრენი და თავდაცვის ძალები. ბორჯომში არსებულ ხანძარზე დღეს ჟურნალისტებთან კომენტარი საქართველოს ვიცე-პრემიერმა და ეკონომიკის მინისტრმაც გააკეთა. ლევან დავითაშვილის ინფორმაციით ხანძრის კერების ჩაქრობა 1-2 დღის ფარგლებში უნდა მოხდეს, თუმცა ყველაფერი ამინდზეა დამოკიდებული, რადგან ქარი სალიკვიდაციო სამუშაოებს აფერხებს. მისივე თქმით, ხანძარი 150 ჰექტრამდეა გავრცელებული, თუმცა ამ დროისთვის რისკი იმისა, რომ ცეცხლი დასახლებულ ტერიტორიაზე გადავიდეს, არ არსებობს. Economic Ministers Levan Davitashvili's განცხადებით დღეს საქართველოს ეკონომიკურ ზრდას გაზრდილი ექსპორტი, ინვესტიციები და აღდგენილი ტურიზმი განაპირობებს. Ამის მაგალითად ministers სპარსეთის ყურის ქვეყნები მოჰყავს, სადაც მისი თქმით გაიზარდა როგორც რეგულარული პირდაპირი ფრენები, ასევე ჩარტერული რეისები. Ორი მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომელიც დღეს საქართველოში ეკონომიკურ ზრდას უნოყოფს, ეს არის პირველ რიგში გაზრდილი ექსპორტი და ინვესტიციები და გაზრდილი უფრო აღდგენილი ტურიზმი. ჩვენ გვჭირდება დავაბალანსოთ ეკონომიკური ზრდა ისე, რომ არ ქონდეს ძალიან მაღალი ინფლაცია და ამავე დროს მოხდეს ინფლაციის ეტაპობრივად შემცირება და კონტროლში დაბრუნება. და ზუსტად მე ვფიქრობ, რომ ეს ხორციელდება იმ ნაბიჯებით, რომელსაც ჰყავს მთავრობა ერთის მხრივ, მეორის მხრივ ეროვნული ბანკი. Energetikuli birji samokmedeba sakartveloshi shesadzloa isav gadavadades. Rogorc mtavrobis khdomis dasrulebis shemdeg ekonomikis ministrma Levan Davitashvilma ganatskhada regionshi arsebuli riskebis fonze elektroenergiit vajrobis tavisvali bazrisatvis mindobashi mtavroba riskebs khedavs. Ეს არ არის მხოლოდ ეკონომიკური კონიუნქტურიდან გამომდინარე, ეს არის აბსურდად უსაფრთხოების ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტების შემცველი და იმ დროს, როცა დავინახეთ ჩვენ ძალიან არასტაბილური, არაპროგნოზირებადი ვითარება ენერგო რესურსების მიმართ და ფასების მიმართ, ფასების ჩვენ ფეთრი მატება დავინახეთ სხვადასხვა ენერგო რესურსებზე და საბოლოოდ ელექტროენერგიაში ეს ყველაფერი თავს იყრის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ელექტროენერგია მხოლოდ განახლებადი წყაროებისგან არ იწარმოება არც საქართველოში და იმ პირობებში, როდესაც მთელი ევროკავშირი ამბობს, რომ არ იციან როგორი ზამთარი იქნება და ბევრი ქვეყანა რეგიონის ძალიან ვითარებაშია და ვერ პროგნოზირებს როგორი იქნება ფასები ან უზრუნველყოფა, ან ფიზიკური უზრუნველყოფა ენერგომატარებლებით, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ზედმეტი მომატებული რისკების შემცველია ამ შემთხვევაში თავისუფალი სავაჭრო რეჟიმის შემოღება ელექტროენერგიაზე. ჩვენ ამაზე როგორც გითხარით, ვსჯელობთ, ანუ კიდევ განვიხილავთ გარკვეულ საკითხებს. საბოლოო გადაწყვეტილებას იცით, რომ 1 სექტემბერს უნდა მიიღოს მთავრობამ გადაწყვეტილება, 1 სექტემბერია დღევანდელი ბადი და ამას ჩვენ უახლოეს დღეებში, რა თქმა უნდა, გადავწყვეტილებთ. Თბილისის მერი კახაკალაძე კრედიტსუსის მიერ ივანიშვილის ანგარიშების გაყინვას რეკეტა დაფასებს, როგორც მე ჟურნალისტებთან საკითხზე კომენტირებისას განაცხადა, შვეიცარიულ ბანკ კრედიტსუსის ქმედებები კანონს ცდება და ძალიან დიდ კითხვის ნიშნებს აჩენს. უსამართლო დაფასებს ბანკის გადაწყვეტილებას ეკონომიკის მინისტრიც. ლევან დავითაშვილი ამბობს, რომ ფინანსური რესურსების გამოყენების შეზღუდვა კრედიტსუსის მიერ სუბიექტურ გადაწყვეტილებებს ეფუძნება. ადამიანს წლების განმავლობაში ეს თანხები ჰქონდა კონკრეტულ ბანკში, ჩაულებრივად ყოველგვარი დაბრკოლებების გარეშე ახერხებდა ამ ფულის გადარიცხვას, გამოყენებას, საჭიროებისამებრ და ერთ მშვენიერ დღეს იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული თანხების გაჩერებასთან დაკავშირებით, სრულიად უკანონოდ ყოველგვარი ახსნა განმარტებების გარეშე და რა თქმა უნდა ეს იწვევს ძალიან დიდ კითხვებს. არის ეს რეკეტი თქვენი? რა თქმა უნდა, შეიძლება უფრო მეტი. ფიქრობ, რომ უსამართლო იყოს ბანკის გადაწყვეტილები, როდესაც და ხდება გარკვეული ფინანსური რესურსების გამოყენებაზე შეზღუდების შემოღება და ცალსახარო აქტივებს გარკვეულ სუბიექტურ გადაწყვეტილებებს ადგილი აქვს. ეს არის აღქმების დონეზე, რასაც ბატონი კახი ფიქრობდა, რასაც მე განვიცდი და წარმოდგენა მაქვს და ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ბანკის მოქმედებები ყოველ შემთხვევაში ის რაც საჯაროდ ჩანს სამართლიანი ვერ არის, თუმცა უფრო მეტი ალბათ არსებობს კიდევ იურიდიული ნიუანსი, რომელზეც თქვენ იცით, რომ ადვოკატები საუბრობდნენ ძალიან კონკრეტული ფაქტები და არგუმენტები და საზოგადოებას თვითონ შეუძლია ასე რომ განსაჭოს სხვადასხვა ფაქტებთან დაკავშირებით.
საბანკო სექტორი რეკორდულ მოგებაზეა. ივლისში კომერციულმა ბანკებმა 292.4 მილიონი ლარის მოგება დააგენერირეს, რაც გასული წლის ივნისის შემდგომ რეკორდული მაჩვენებელია. სექტორის შვიდითვის მოგება კი 1.28 მილიონი ლარია. აღსანიშნავია, რომ იანვარ-ივლისში ბანკებმა 4 მილიარდი შემოსავალი მიიღეს, საიდანაც 3.1 მილიარდი საპროცენტო შემოსავლებია. გაზრდილი მოგების ფონზე საბანკო სექტორი ბიუჯეტში 199.5 მილიონი ლარის მოგების გადასახადს გადაიხდის. Silk Road Bank-ის სახელსიცვლის საფირმო სახელის ცვლილებაზე აქციონერები სავარაუდოდ აგვისტოს ბოლოს რიგარეშეს ხდომაზე მიიღებენ გადაწყვეტილებას. ბანკი ოპერირება Silk Bank-ის სახელით გააგრძელებს. 5-დან 6-მდე გაიზრდება ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს წევრთა რაოდენობაც. საბჭოში შედის ნანე ჩხობაძე, რომელიც დამოუკიდებელი წევრი იქნება. საბჭოში რჩებიან ირაკლი მანაგაძე, ვასილ კენკიშვილი, მზია ქოქუაშვილი, მამუკა შურღაია, დევიდ ბორგერი. Sokarshi საწოლზე დაბალი ფასი მოგების მცირე მარჟითაა განპირობებული. Ამის შესახებ BMG-ს Sokar Georgia Petroleum-ის გენერალურმა დირექტორმა განუცხადა. Ნოდარ ყაჩაველი ამბობს, რომ კომპანია ცდილობს ფასი მაქსიმალურად ხელმისაწვდომი იყოს მომხმარებლისთვის. თებერვლიდან დაწყებულმა კრიზისმა გავლენა იქონია საწოვის ფასებზე. შესაბამისად ვითვალისწინებთ ისედაც გაზრდილ ფასებს და ვცდილობთ ნაკლები მოგების ხარჯზე შევინარჩუნოთ ლოიალური კლიენტები და გავზარდოთ მათი რაოდენობა, ამბობს ყაჩაველი. მისი თქმით, Sokar-მა მხოლოდ აგვისტოში უკვე გააკეთა ფასი 30 თეთრიანი კორექტირება. ფიქრობთ, სექტემბერში კიდევ იქნება საშუალება მინიმუმ 20-30 თეთრი საწოვის გაიაფების. თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ეს მთლიანად დამოკიდებულია საერთაშორისო ბირჟაზე დაფიქსირებულ ფასებზე. იმეც ვიტოვებ, რომ სექტემბერში ამხრივ პოზიტიური ცვლილებები იქნება, აცხადებს ყანჩაველი. Ელექტროენერგიიდან ექსპორტით საქართველოს შემოსავალი 337%-ით გაიზარდა. შვიდითვის მონაცემებით საექსპორტო ბაზრებზე ელექტროენერგიის რეალიზაციიდან ქვეყანამ 64.78 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო. 2021 წელს ეს მაჩვენებელი მხოლოდ 14.8 მილიონი იყო. შედეგად ელექტროენერგია საექსპორტო კალათის ათეულში მე7 ადგილზეა. ექსპორტის 93% თურქეთზე მოდის. თურქეთში 630.992.000 კილოვატ-საათი ელექტროენერგია გავიდა შვიდითვის საშუალო ფასი 1 კილოვატზე 9.5 ცენტი იყო. აღსანიშნავია, რომ სახელმწიფო ელექტროსისტემის მონაცემებით იანვარ-ივლისში თურქეთში საქართველოს გავლით ტრანზიტით აზერბაიჯანიდან, რუსეთიდან და სომხეთიდან ექსპორტირებულია 1 მილიარდ 41 მილიონ კილოვატ-საათი ელექტროენერგია. Ღვინის ექსპორტის კლების ტემპი შენელდა. შვიდითვის მონაცემებით საექსპორტო ბაზრებზე 121 მილიონი დოლარის ღვინო გავიდა, რაც მხოლოდ 2.9%-ით ნაკლებია 2021 წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელზე. უმსხვილესი საექსპორტო ბაზარი ისევ რუსეთია. 72.2 მილიონით რუსეთზე მთლიანი ექსპორტის 59.6% მოდის. მეორე ადგილზეა პოლონეთი 8.6 მილიონი შემოსავლით, ხოლო მესამეზე ჩინეთი 8 მილიონით. ხუთეულში შედიან ყაზახეთი 5.13 მილიონით და Ukraina 4.9 მილიონი დოლარით. 27.7%-იანი ზრდა ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარზე, საიდანაც ღვინის ექსპორტის შემოსავალმა 3.153 მილიონი დოლარი შეადგინა. ამ ბაზარს სტრატეგიულ ბაზრად განიხილავენ საქართველოში. სამიზნე მაჩვენებელია, რომ 2025 წლისთვის ამერიკის საექსპორტო ბაზარზე გაყიდვებმა 7 მილიონ ბოთლს მიაღწიოს. საქართველოს დერეფანში ტვირთბრუნვა 1 მილიონი ტონით გაიზარდა. ოფიციალური მონაცემებით სატრანსპორტო დარგებმა 2022 წლის 6 თვეში 20.4 მილიონი ტონა ტვირთი გადაზიდეს 2021 წელს არსებული 19.4 მილიონი ტონის შემდეგ. ზრდაა როგორც სახმელეთო, ასევე საზღვაო გზით გადაზიდულ ტვირთებში. ქართულ ნავსადგურებში 6.3 მილიონი ტონა ტვირთი გადამუშავდა, ზრდა წლიურად 18.8%-ია. 3.8 მილიონი ტონა ტვირთი გადაამუშავა ფოთის პორტმა, 2.5 მილიონი ტონა კი ბათუმის საზღვაო ნავსადგურმა. აღსანიშნავია, რომ გაზრდილია საკონტეინერო ტვირთბრუნვაც. იანვარ-ივნისში 220.957 ერთეული კონტეინერის მომსახურება მოხდა, 17.159 ერთეულით მეტი გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით. რაც შეეხება სახმელეთო გადაზიდვებს, საავტომობილო გზით 3.5 მილიონი ტონა ტვირთის გადაზიდვა მოხდა, რკინი გზით კი 6.8 მილიონის, რაც 800.000 ტონით მეტია 2021 წლის 6 თვის შედეგზე. საქართველოს ბანკი სასტუმრო სექტორის მხარდაჭერას განაგრძობს. ბანკთან პარტნიორობით დეველოპერული კომპანია ტერასა ჯგუფი ახალ პროექტს ტერასა რეზორტ ბაკურიანს ახორციელებს. პროექტი ბაკურიანის ცენტრში ტყის პირას 10000 კვადრატულ მეტრზე მრავალფუნქციური კომპლექსის მშენებლობას გულისხმობს. მისი ჯამური ღირებულება 9 მილიონი ამერიკული დოლარია, საიდანაც ბანკის ინვესტიცია 6.1 მილიონი ამერიკული დოლარია. პროექტი როგორც საცხოვრებელ, ასევე სასტუმრო კომპლექსსაც, ურაუაუს რესტორანს, ბარს და სკი დეპოს გაერთიანებს. ტერიტორიის ნახევარზე კი
სრულად რეკრეაციული ზონა მოეწყობა. პროექტის დასრულება 2023 წელს იგეგმება. ტერასა ჯგუფი 2017 წელს დაფუძნდა. 5 წლის განმავლობაში კომპანიამ 16 პროექტზე იმუშავა, საიდანაც 12 უკვე დასრულებულია და ყველა მათგანი 3000-მდე მობინადრეს აერთიანებს. Რაჭაში USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამის გრანტის დახმარებით რესტორანი ჭრებალოს მარანი გაიხსნა, რომელმაც ორ კვირაში 1200-მდე სტუმარს უმასპინძლა. რესტორნის თანადამფუძნებელი სალომე ლეკიაშვილი BMG-სთან აცხადებს, რომ პროგრამის საშუალებით სარესტორნის სივრცეში ახალი მიმართულების დანერგვა მოხერხდა, რაც ტურისტულ მარანს, რესტორანს, საკონფერენციო და სატრეინინგო სივრცეებს გულისხმობს. პროექტისთვის ჯამურად 700,000 ლარის ინვესტიცია განხორციელდა. რესტორნის გახსნის ერთ-ერთი მიზეზი მომხმარებლისათვის რაჭული სამზარეულოს გაცნობა და პოპულარიზაცია იყო. რაც ეხება დასაქმებულებს, ლეკიაშვილის განცხადებით, კომპანიის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი ადგილობრივების დასაქმება. მისივე თქმით, ჯერჯერობით 10 ადგილობრივია დასაქმებული, რომელთა გადამზადება თავად კომპანიამ უზრუნველყო. შეგახსენებთ, რომ ჭრებალ ინფორმაციისთვის ჭრებალოს მარანი რაჭა ლიჩხუმში გავრცელებული ჯიშებისგან 7 სახეობის ღვინოს და ჭაჭას აწარმოებს. კომპანია ადგილობრივ ბაზარზეა წარმოდგენილი და ასევე 2021 წლიდან ექსპორტს ამერიკის შეერთებულ შტატებში და ბალტიისპირეთში ახორციელებს. Online გადახდების ინდუსტრიის ერთ-ერთმა გამორჩეულმა ქართულმა სტარტაპმა ფეიზიმ საკუთარი მობილური აპლიკაცია შექმნა, რომელიც მომხმარებელს რეალურ დროში საკუთარი გაყიდვების სტატისტიკისა და ანალიტიკის მონიტორინგის საშუალებას აძლევს. ამის შესახებ ფეიზის ოფიციალურ განცხადებაში ვკითხულობთ. ფეიზის აპლიკაცია ხელმისაწვდომია როგორც Android-ის, ასევე iOS-ის სისტემებზე. აპლიკაცია ბიზნესის მმართველებს, ბუღალტრებსა და სხვა სუბიექტებს მობილურ წვდომას აძლევს, როგორც ვაჭრობის პროცესზე, ასევე ტრანზაქციებსა და სტატისტიკაზე. კომპანიაში აცხადებენ, რომ მომხმარებლებისგან მიღებული უკუკავშირის საფუძველზე წლის ბოლომდე აპლიკაცია კიდევ უფრო დაიხვეწება. შეგახსენეთ, რომ ფეიზი ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ქართული სტარტაპია, რომელმაც დაარსებიდან მოკლე დროში 500 სტარტაპისა და ვიზას მიერ ორგანიზებულ კონკურსებში გაიმარჯვა. მიმდინარე წელს ვაშლის საპროგნოზო მოსავალი დაახლოებით 130-135,000 ტონას შეადგენს. კომპანიები ვაშლის მიღებას სექტემბრის დასაწყისიდან დაიწყებენ. ამის შესახებ ინფორმაციას გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ავრცელებს. უწყების ცნობით, მინისტრმა ოთარ შამუგიამ ვაშლის მოსავლის სეზონთან დაკავშირებული საკითხები გადამამუშავებელი და კონცენტრაციის მწარმოებელი კომპანიების წარმომადგენლებთან გამართულ მორიგ სამუშაო შეხვედრაზე განიხილა. ცნობისათვის, ადგილობრივ ბაზრებზე ფერმერებს ვაშლის რეალიზაციისას პრობლემები შეექმნათ. მიზეზი მოსავალი და პროდუქტით გაჯერებული ადგილობრივი ბაზარია. როგორც ფერმერმა თენგო კალმახელიძემ გასულ კვირას BMG-სთან განაცხადა, შარშანდელთან შედარებით წელს 3-ჯერ მეტი მოსავალი მოვიდა და ფერმერები ხილის ექსპორტზე გატანის აუცილებლობის წინაშე დადგნენ. წინააღმდეგ შემთხვევაში ფერმერებს ვაშლის გადაყრა მოუწევთ. ამ დროისთვის საქართველოში თხილის მოსავლის 30%-მდეა აღებული, როგორც თხილის გადამამუშავებელთა და ექსპორტიორთა ასოციაციის აღმასრულებელმა დირექტორმა ლევან ქარდავამ BMG-სთან საუბრისას განაცხადა. მოსავლის ხარისხი გასულ წელთან შედარებით უხვი ნალექის გამო გაუარესებულია. მისივე თქმით, წელს ქვეყანაში სავარაუდოდ 55,000 ტონამდე თხილი დაიკრიფება, რაც საპროგნოზო მაჩვენებელს მცირედით ჩამორჩება. რაც შეეხება ღირებულებას, ამ დროისთვის თხილის ფასი 3 ლარამდე მერყეობს. სეზონის განმავლობაში კი ფერმერებისგან შესასყიდი თხილის ღირებულება შესაძლოა 4 ლარამდე გაიზარდოს. ორი სექტემბრიდან წინანდლის ისტორიული მამული 10 დღის განმავლობაში კვლავ მსოფლიოს მუსიკალურ ცენტრად გადაიქცევა. კლასიკური მუსიკის დღესასწაულად აღიარებული წინანდლის ფესტივალი მუსიკის მოყვარულებს მეოთხე სეზონით უბრუნდება. ფესტივალი მსოფლიოში აღიარებულ ვირტუოზ მუსიკოსებს უმასპინძლებს და მსმენელს 19 დაუვიწყარ კონცერტს შესთავაზებს. თავბრუდამხვევი მუსიკალური ჰანგები მდიდარი ფერთა პალიტრით გამორჩეულ შემოდგომის კახეთს კიდევ უფრო ჯადოსნურს გახდის. ეს ფესტივალი ნამდვილად განსაკუთრებულია. ის მთელი მსოფლიოდან მუსიკის ლეგენდარულ ვარსკვლავებს აერთიანებს. უმაღლესი დონის დირიჟორები თუ სოლო არტისტები წელს წინანდალს ეწვევიან და დაუვიწყარ მუსიკალურ ნაწარმოებებს შეასრულებენ. წინანდლის ფესტივალი წელს თავისი მრავალფეროვანი მუსიკალური პროგრამითაც გამოირჩევა. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ამფითეატრის აკუსტიკა, სადაც კონცერტები ჩატარდება, ნამდვილად შთამბეჭდავია. პანდემიის გამო ორწლიანი პაუზის შემდეგ ფესტივალზე მსმენელის წინაშე კვლავ წარდგება პანკავკასიური ახალგაზრდული ორკესტრი, რომელიც 2019 წელს წინანდლის ფესტივალთან ერთად დაიბადა. წელს ორკესტრში რეგიონის 6 სხვადასხვა ქვეყნიდან 80-მდე ნიჭიერი მუსიკოსი გაერთიანდა. სიმფონიური ორკესტრი ფესტივალის განმავლობაში სხვადასხვა კლასიკური მუსიკის კაშკაშა ვარსკვლავთან ერთად 4 კონცერტს გამართავს. ორკესტრის შექმნის იდეა ახალგაზრდა თაობის გაერთიანება, რაც კლასიკური მუსიკის სცენაზე ქვეყნებს შორის
მეგობრობისა და მშვიდობის ერთგვარ სიმბოლოდაც იქცა. როგორც ფესტივალის დამფუძნებლები ამბობენ, წელს ორკესტრის დაბრუნებას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს და ის, რომ 2022 წლის გამოშვება სრულყოფილი ფორმატით წარსდგება მსმენელის წინაშე, შვეიცარიისა და ნორვეგიის საელჩოების, ასევე კულტურის სამინისტროს დახმარებით გახდა შესაძლებელი. Ამ ორკესტრში წელს ისეთი ახალგაზრდები გაერთიანდნენ, რომლებსაც ერთად მანამდე არასოდეს დაუკრავთ. ორკესტრის თითოეული წევრი ინდივიდუალური და ამასთანავე წარმოუდგენლად ნიჭიერია. ანკავკასიური ორკესტრი ფესტივალის განმავლობაში 4 კონცერტს გამართავს და მაყურებელს ნამდვილად უდიდესი სიამოვნება ელის. მე აქამდე არასოდეს მიმუშავია მათთან ერთად, პირველად ვარ ასევე წინანდლის ფესტივალზეც. თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან ამაყი და ბედნიერი ვარ, რომ წელს მეცამ საოცარი ფესტივალის ნაწილი ვარ. წინანდლის ფესტივალი წლევანდელ სეზონზე უკრაინასა და მის თავისუფლებისთვის ბრძოლას ეძღვნება. წელს მშვიდობისა და თავისუფლების გზავნილების მკაფიოდ გაჟღერება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ფესტივალის ორგანიზატორებისთვის. სიმბოლურია ისიც, რომ პირველ საფესტივალო დღეს პანკავკასიურ ორკესტრს წარმოშობით უკრაინელი მუსიკოსი ოქსანა ლინივი უდირიჟორებს და თანამედროვე კლასიკური მუსიკის ვარსკვლავს პიანისტ მაო ფუჯიტას გაუწევს აკომპანირებას. საფესტივალო პროგრამა უკრაინელი კომპოზიტორის ბოხდანა ფროლიაკის ნაწარმოებით ადაჟიოთი გაიხსნება, რომელიც უკრაინის თავისუფლებისთვის შეწირულ გმირებს მიეძღვნება. პირველ საფესტივალო დღეს ასევე შესრულდება ბრამსის პირველი საფორტეპიანო კონცერტი და ბეთჰოვენის ერთ-ერთი საუკეთესო ნაწარმოება და აღიარებული მე-7 სიმფონია. ჩვენ ფესტივალი გაიხსნება უკრაინელი თანამედროვე კომპოზიტორის ნაწარმოებით. ეს სიმბოლურად ჩვენ ავირჩიეთ და მიუძღვენით უკრაინის მხარდაჭერას. უკრაინელი დირიჟორია მოგახსენეთ და ეს ჩვენი წლევანდელი ფერები, ჩვენი ფესტივალის არის უკრაინული დროშის ფერები. ასევე წლევანდელ ფესტივალს ხაზგასმით უძღვნით უკრაინას და ყველა იმ მუსიკოს, რომელიც მათ გარშემო არიან გაერთიანებული. წინანდლის წლევანდელ ფესტივალზე მოწვეულია სახელგანთქმული შვეიცარიელი დირიჟორი შარლ დუტუა, რომელსაც მევიოლინე რენო კაპუსონთან ერთად მაყურებელი 5 სექტემბერს იხილავს. ფესტივალმა წლევანდელ სეზონზე განსაკუთრებული ყურადღება კლასიკური მუსიკის ახალი ტალღის ვარსკვლავებს დაუთმო. ერთ-ერთი მათგანი ესპანელი დირიჟორი პაბლო ჰერასკასადოა, რომელმაც თავისი შემოქმედებით სოფლიოს ყურადღება მიიპყრო. გარდა ამისა, წლევანდელ პროგრამაში სოლისტებს შორის შეხვდებით სოფლიოში განთქმულ ისეთ მუსიკოსებს, როგორებიც არიან ვასილი პეტრენკო, რენო კაპუსონი, ლუკას დებარგი, სონ ჯინჩო, კრიშტოფ ბარატი, ბილ დე ფრანგი, დევიდ აარონ კარპენტერი და სხვები. დასაკვირველია, ფესტივალი ქართველი მუსიკოსების გარეშეც არ ჩაევლის. 11 სექტემბერს ბოლო საფესტივალო დღის დილის კონცერტზე თქვენს წინაშე ორი ამომავალი ვარსკვლავი, გიორგი გიგაშვილი და სანდრო ნებიერიძე წარსდგებიან, რომლებიც სტრავინსკისა და რაველის უკვდავ ნაწარმოებებს შეასრულებენ. 10 დღის განმავლობაში წინანდლის ფესტივალი მაყურებელ 19 დაუვიწყარ კონცერტს შესთავაზებს. სცენაზე მსოფლიოში აღიარებულ მუსიკოსებთან ერთად ისეთი ლეგენდარული დირიჟორები იდგებიან, როგორებიც არიან ოქსანა ლინივი, ჩარლს დუტა, პაბლო ჰერასკასკადო და ვასილი პეტრენკო. მუსიკოსების ეს ვარსკვლავური შემადგენლობა წლევანდელ ფესტივალს კიდევ უფრო გამორჩეულს გახდის. ძალიან მიხარია ისიც, რომ წელს ფესტივალზე მსმენლის წინაშე ნიჭიერი ქართველი ახალგაზრდა მუსიკოსები წარსდგებიან. მრავალფეროვანი პროგრამა ღია და დახურულ საკონცერტო დარბაზებში დილის და საღამოს კონცერტებზე გადანაწილდება და წინანდლის სტუმრებს დაუვიწყარ შთაბეჭდილებებს შესთავაზებს. გარდა ამისა, ფესტივალის ფარგლებში წინანდლის მამულში გაბრიაძის სახელობის თოჯინების თეატრის დებიუტიც შედგება. ფესტივალს დახურავს ვილ დე ფრანგი და პანკავკასიური ახალგაზრდული ორკესტრი ვასილი პეტრენკოს დირიჟორობით, რომლებიც შოსტაკოვიჩის პირველ სავიოლინო კონცერტსა და პროკოფიევის მე-5 სიმფონიას შეასრულებენ. წინანდლის ფესტივალის თითეული კონცერტი ერთმანეთისგან გამორჩეული იქნება სხვადასხვა ჟანრის მუსიკალური ნაწარმოებებით. ფესტივალზე ფაქტობრივად ყველა ცნობილი კლასიკოსი კომპოზიტორის ნაწარმოებები შესრულდება. ბრამსი, ბეთჰოვენი, პროკოფიევი, შესტაკოვიჩი და სხვები. გარდა ამისა, გაჟღერდება ისეთი კომპოზიტორების ნაწარმოებებიც, რომლებიც შესაძლოა ნაკლებად ცნობილები, თუმცა ნამდვილად შედევრების ავტორები არიან. გამორჩეული საკონცერტო პროგრამისა და კლასიკური მუსიკის სფეროში აღიარებული მუსიკოსების მოწვევის გარდა წინანდლის ფესტივალის დაფუძნების იდეა საგანმანათლებლო მიზნებსაც ემსახურება. ტრადიციულად წელსაც ფესტივალის მსვლელობისას ახალგაზრდა მუსიკოსებს ცოდნის გაღრმავებისა და მუსიკალური სამყაროს უკეთ შესწავლის მიზნით მასტერკლასებს უცხოელი სპეციალისტები ჩაუტარებენ. ამისათვის ალექსანდრე ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმის მიმდებარედ მუსიკალური ინსტრუმენტებით აღჭურვილი სპეციალური საგანმანათლებლო დაწესებულება და საცხოვრებელიც აშენდა.
სამი პიანისტი შეირჩა საქართველოს მასშტაბით, რომლებიც მიიღებენ მასტერკლასებს ჩაატარებენ ეს უდიდესი ვარსკვლავები. შემდეგ მუზეუმში იქნება მათი ასე ვთქვათ დახურვა, საკონცერტო შესრულება მათი ამ მუშაობის პერიოდისა. Და ფიქრობთ, რომ ეს საგანმანათლებლო არის მხარე, ძალიან მნიშვნელოვანი ფესტივალი, სიცოცხლო ფესტივალი. საკონცერტო ნაწილი იწყება 2 სექტემბერს, ხოლო უკვე 14 აგვისტოდან აქ მიდის სწავლება და მუშაობა. წინანდლის კლასიკური მუსიკის ფესტივალი 2019 წელს კომპანია Silknet-ის მხარდაჭერით დაფუძნდა და უკვე მეოთხე სეზონია, რაც კომპანია ფესტივალის მთავარი წარმდგენია. სწორედ Silknet-ის მხარდაჭერით წინანდლის ფესტივალის ფარგლებში გამართული 6 კონცერტი სოფლიოში საუკეთესო კლასიკური მუსიკის პლატფორმა Medici TV-ზე გადაიცემა. აღსანიშნავია ისიც, რომ Silknet-ის ციფრულ ეკოსისტემას წელს 2 მუსიკალური გიგანტი, ამერიკული Billboard-ი და ფრანგული კომპანია Deezer-ი შეუერთდა. 2022 წლის სეზონზე ეს გავლენიანი პლატფორმები წინანდლის ფესტივალს კიდევ უფრო მეტ ადამიანს გააცნობს. გარდა ამისა, წლევანდელი ფესტივალის თითქმის ყოველი დღის ბოლოს Silknet-ის ორგანიზებით Redison Collection-ის მთავარი მოედანი ახალგაზრდა ქართველი მუსიკოსების საღამოებს უმასპინძლებს. ჩვენ გავაფორმეთ ხელშეკრულება 2 მუსიკალურ გიგანტთან. ეს არის ამერიკული Billboard-ი, რომელიც არის ოქროს სტანდარტი მუსიკალურ ჟურნალისტიკაში, და ფრანგული Deezer-ი, მსოფლიოს წამყვანი მუსიკალური სტრიმინგ აპლიკაცია, რომელიც სპეციალური პირობებით იქნება Silknet-ის მომხმარებლებისათვის ხელმისაწვდომი. თუმცა ამის გარდა კიდევ ერთი სიახლე გვაქვს. Წელს პირველად წინანდლის ფესტივალის ფარგლებში ღამის კონცერტებს უმასპინძლებს Silknet-ი, სადაც ქართველი ახალგაზრდა ყოველთვის საყვარელი მუსიკოსები წარგებიან სვენელის წინაშე. წინანდლის ფესტივალმა დაარსების დღიდან საქართველოს მსოფლიო რუკაზე უნიკალური ფესტივალის მასპინძელ ქვეყნად მონიშნა. წელსაც საკულტო ვარსკვლავები და ნიჭიერი ახალგაზრდები ჭავჭავაძეების მამულს დაუვიწყარი მუსიკალური ჰანგები თავსებენ. 10 დღის განმავლობაში ფესტივალი კლასიკური მუსიკის მოყვარულებს ჯადოსნურ სამყაროში ამოგზაურებს და კიდევ ერთხელ დაამტკიცებს, რომ სწორი ღირებულებებით, თავდაუზოგავი შრომითა და მასშტაბური ხედვით შესაძლებელია პატარა ქვეყანაში დაფუძნებულმა სახელოვნებო პლატფორმამ უდიდესი საერთაშორისო გავლენა მოიპოვოს და მთელი მსოფლიო ალაპარაკოს.